Polițiștii გარშემორტყმული პარლამენტი და ოპოზიციის ხმამაღალი პროტესტი. Სწორედ ამ პირობებში მოუწიათ ქართული ოცნების წევრებს დღეს სირცხვილის კორიდორის გავლა და საკანონმდებლო ორგანოში შესვლა. Ოპოზიციურმა ერთობამ პარლამენტთან შეკრება დილის 9 საათიდან დაიწყო, თუმცა პოლიცია მათ წინ კორდონი აღმართა და გზის სავალ ნაწილზე გადასვლის საშუალება არ მისცა. Დღევანდელ აქციაზე, რომელიც ოპოზიციური ერთობის ლიდერის ნიკა მელიას დაკავების შემდეგ დაიგეგმა, მდგომარეობა რამდენჯერმე დაიძაბა. Ეს ადამიანები აპროტესტებენ იმას და ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ ამ ქვეყანაში მიტაცებულია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი ერთ ადამიანს. Ჩვენ არასდროს არ გვითხავს, რომ დიალოგზე ვაცხადებთ უარს. Რა საკურველია, თუ იქნება შეთანხმება ნიკა მელიას განთავისუფლება, გიორგი რურვას განთავისუფლება, პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და ვადამდელი არჩევნები. Ჩვენ რა თქმა უნდა ამ დიალოგში და ამ მოლაპარაკებებში ჩავერთვებით, როგორც ეს იყო გუშინ. Პროტესტისთვის ადამიანების დაკავება არის წარმოუდგენელი და ამდენი პოლიციელის მოცდენა. ჩვეულებრივად ეს არის ყოველგვარი სამართლებრივი ჩარჩოს მიღმა. Სუწყვეტი პროტესტი გაგრძელდება, მიუხედავად გუშინ არსებითად შეცვლილი ვითარებისა, ვადა, რომელიც ხელისუფლებას მიეცა, დაახლოებით ორკვირიანი, იძლევა სამოქალაქო პროტესტთან ერთად იმის შესაძლებლობას, რომ პოლიტიკური კრიზისი მალე განიმუხტოს. Ჩვენ ორი დღის წინ ხელისუფლება გვიმტკიცებდა, რომ არანაირი კრიზისი ქვეყანაში არ არის. Დღეს მათ უკვე მოუწიათ არათუ კრიზისის აღიარება ფაქტის, არამედ ის, რომ დღის წესრიგში შეტანა იმ საკითხების, რომელსაც ოპოზიცია ვითხოვთ. ოპოზიცია მთავარ საკანონმდებლო ორგანოსთან დღეს ისევ ორი მთავარი მოთხოვნით მივიდა. გეგმავენ, რომ მათონელის რეზიდენციაში გუშინ დაწყებული მოლაპარაკებების ფონზე ქართულ ოცნებაზე ზეწოლა არ შეწყვიტონ და მათ მაქსიმალური დისკომფორტი შეუქმნან. Აქციის მონაწილეები ხელისუფლებას ისევ კონკრეტულ არჩევანს თავაზობენ, დაენიშნოს ვადამდელი არჩევნები და გაათავისუფლონ პოლიტპატიმრები. წინააღმდეგ შემთხვევაში რუსთაველის გამზირი კვლავ პროტესტის ცხელი კერა გახდება. Ჩვენი ერთადერთი მიზანი იყო აი პარლამენტის უშუალოდ შესასვლელის წინ სამანქანო გზის ჩაკეტვა იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული დეპუტატები იძულებულები გამხდარიყვნენ, გადმობრძანებულიყვნენ თავიანთი ძვირადღირებული მანქანებიდან და შებრძანებულიყვნენ პარლამენტში ფეხით. Მაგრამ ამის საშუალებას არ იძლევა ძალიან დიდი რაოდენობით აქ მობილიზებული პოლიცია, ხედავთ რომ უამრავი სამართალდამცავია მობილიზებული, რატომ? Იმიტომ რომ ეშინიათ პროტესტის. Ქვეყანაში უნდა იყოს სამართლიანი საარჩევნო გარემო, პირველ რიგში პოლიტპატიმრები უნდა განთავისუფლდნენ და ვადამდელი არჩევნები უნდა დაენიშნოს ქვეყანაში. Გუშინ ჩვენ ვნახეთ ბატონი მიშელის ორგანიზებული შეხვედრა, სადაც ხელისუფლება ვალდებული იქნა და იძულებით მოსულიყო და დამჯდარიყო მოლაპარაკების მაგიდაზე. Ყინული დაიძრა, ხელისუფლებას მოუწევს ჩვენი საერთაშორისო მეგობრების დახმარებით სამართლიანი პირობების მიღება. ეს სამართლიანი პირობები საერთო ქვეყანაში არ არსებობდეს არც ერთი პოლიტპატიმარი. Ჩვენ იმ თავითვე განმოაცხადეთ, როდესაც ეს პროცესები დაიწყო, რომ ბრძოლა უნდა იყოს ორკომპონენტიანი, ერთი არის საპროტესტო აქციები და მეორე საერთაშორისო პარტნიორებთან მუშაობა. Ჩვენ არ უნდა ქონდეს იმის მოლოდინი, რომ ვინმე რაიმეს გააკეთებს ჩვენს მაგივრად. Საერთაშორისო პარტნიორები რა თქმა უნდა დაგვეხმარებიან, მაგრამ ისინი უნდა ხედავდნენ, რომ საზოგადოება აპროტესტებს იმ საშინელებას და უმსგავსებას, რაც ქართულ პოლიტიკურ პროცესებში ხდება. ეს არის ერთ-ერთი აქცია, პიკეტი, რომელიც ბლოკირებას არ ითვალისწინებდა. Უბრალოდ ამ აქციის მიზანი იყო ჩვენი ხმა, მოქალაქეების ხმა გაეგონა საქართველოს ოცნების წარმომადგენლებს საქართველოს პარლამენტში. ეს მისია შესრულებულია, იციან რომ არსებობს განსხვავებულად მოაზროვნე ხალხი, განსხვავებული წარმომადგენლობითი დობით აღჭურვილი ადამიანები, რომელთა უკან დგას 1 მილიონზე მეტი ამორჩეველი, უფრო დიდი საქართველო, ვიდრე ქართული ოცნება წარმოადგენს და აუცილებელია ამ ხალხთან დიალოგი. Დღევანდელ აქციას დაკავებებისა და დაპირისპირების გარეშე არჩეულია. Აქციის დაწყებიდან მალევე პოლიცია მოძრაობა საქართველოსთვის 7 აქტივისტი დააკავა და პოლიციის გაყოფილებაში გადაიყვანა. Სამოქალაქო სექტორი, რომელიც დღევანდელ აქციას შეუერთდა, ამბობს, რომ კობახიძე ღარიბაშვილის ხელისუფლება მათთვის არასასურველი ადამიანების დაკავებას განაგრძობს, თუმცა ეს მათ ვერ შეაჩერებს. Თავისუფალი პოლიცია აღარ არის. ესენი არის ვიღაც გოშია გოგას
დამორჩილებაში მყოფი სისხლიან თვალებიანი უკვე ცნემლები ადგება პოლიციელებს ამას ვაკეთებენ მართლა გეუნებით უკვე ძალიან ბევრი ცნემლიანი დგას აქ მაგრამ ეშინიათ იმისი ეშინიათ რომ ვიღაცა გოშია გოგა რაღაცას გაუჩალიჩებს აი ეგა დღევანდელი პოლიციური სისტემა რომლებიც კრიმინალები არიან უკვე ნარკომანიას ხელს უწყობენ პროსტიტუციას ხელს უწყობენ ყველაფერს აკეთებენ უკვე ჩვეულებრივ ფერადი 90-იანებია ხალხო რა სამართალზეა საუბარი ჩვენი მოთხოვნები არის უცვლელი რაც დააყენეს ოპოზიციურმა სპექტრმა მოთხოვნებს შეუერთდით სამოქალაქო საზოგადოება აქტივისტები რის გამო დააკავეს არ ვიცი თქვენ ხედავთ და გადაღებული იყო რომ აქ არც პიკეტი ყოფილა არც ხელშეშლა მოძრაობაში ან შესვლაში იყო უბრალოდ გარკვეული შეძახილებით რაც ჯდება გამოხატვის თავისუფლებაში და ალბათ არიბაშვილს არესიამონა ზედმეტად შეწუხდა და ამის გამო გადაწყვიტა რომ აქციის მონაწილეები ამგვარი მეთოდებით დაესაჯა დღეს ჩვენი მოძრაობის 5 აქტივისტი იქნა დაკავებული იმ მეთოდებით რა მეთოდებით მანამდე გვაკავებდნენ პრაქტიკულად გამოცნო ამ ხელისუფლებას აქვს შიში თავისუფალი და სამართლიანი ადამიანების და მაქსიმალურად ვცდილობს რომ ნებისმიერი მათი პროტესტი ჩაახშოს ესე ძალადობრივად თუმცა მინდა გითხრათ რომ ვერც დაკავებით ვერც ჯარემით ვერც პატიმრობით და ვერც მათ შორის ძალის გამოყენებით ვერ შეგვაჩერებენ და ჩვენ ჩვენს ასე ვთქვათ იმ პრინციპებს რომელთა და იმ მოთხოვნებს რომელსაც ვიბრძვით გავიტანთ ბოლომდე მანამ გაგრძელდება პროტესტი სანამ არ შესრულდება ყველა ის მოთხოვნა რომელიც საზოგადოებაშია მიუხედავად იმისა რომ დაიწყო უკვე დაიძრა ყინული და ევროსაბჭოს დახმარებით დასხდნენ გუშინ უკვე ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმაგიდასთან რაღაც გარკვეულ პუნქტებზე შეთანხმდნენ რაზეც უნდა ისაუბრონ და რაღაც გარკვეული ვადებიც იქნა მონიშნული მიუხედავად ამისა პროტესტი ქუჩიდან გრძელდება იმიტომ რომ ეს არის რეალურად ძალიან კარგი ბერკეტი იმის რომ არა ხელისუფლებამ შენმა არამედ სოფლიომ შეგამჩნიოს პოლიტიკოსებთან ერთად საკანონმდებლო ორგანოსთან პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ჯგუფების ხმაც ისმოდა ახალგაზრდებმა პარლამენტის მარცხენა მხარე მთლიანად გადაკეტეს და მჯდომარე აქტით კონკრეტული მოთხოვნებიც გააჟღერეს ეს არის ჩვეულებრივი რიგითი ფორმა შევქნათ პოლიტიკოსებს როგორც თვითონ თავიანთ თავს ეძახიან დისკომფორტი და ეს დისკომფორტი მათ არ გააჩნიათ სინდისი და შესაბამისად ჩვენ ვახსენებდეთ მათ აკეთებენ და როგორ გლიჯავენ სახელმწიფოს შუაზე და როგორ რეგრესში მიყავთ შენი საქართველო. ეს არის რიგითი ფორმა და პერმანენტული აქციები მუდამ გაგრძელდება მანამ სანამ ისინი არ გაიგებენ რას აკეთებენ და მანამ სანამ ჩვენი ძალა არ იქნება ხალხის ძალა. ქართული ოცნების წევრებმა, რომელთაც 31 ოქტომბერს მოყარეს არჩევნები, ჩვენი ქართველი ხალხის მოპარული ფულით იქნიან კომფორტის ზონას, ჩვენ ვაიძულებთ, რომ ისინი მანქანები და ავტოსაშუალებით არ შევიდნენ ამ საკანონმდებლო ორგანოში, შევიდნენ ფეხი და აქ შეკრებილმა ადამიანებმა ნახოს პირადად და შეხედონ თვალებში იმ მონა ხელისუფლებას, რომელიც ცდილობს მოგვახვიოს რუსული პოლიტიკა და ცდილობს, რომ გააძლიეროს რუსული გავლენები ჩვენს ქვეყანაში, რის საშუალებასაც ჩვენ არ მიცემთ ყოველდღიურად და ერთი წუთითაც არ შევკრით ამ მონა ხელისუფლების კომფორტის ზონას ამ ქვეყანაში. ჩვენი მოთხოვნები უცვლელია, ჩვენ ვითხოვთ პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, გიორგი რუას და ნიკა მელიას გათავისუფლებას, ასევე ჩვენ ვითხოვთ ვადანდელ არჩევნებს და მინდა დავამტკიცო ამ ხელისუფლებას, რომ ძალა ხალხშია და ჩვენ ბოლომდე ბრძოლას გავაგრძელებთ გამარჯვებამდე. დღევანდელი აქცია, რომელიც რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა სიმღერითა და საში ბუშტების გაშვებით დასრულდა. ოპოზიცია, რომელიც ქართულ ოცნებასთან საერთო ენის გამონახვას ამდრომდე ცდილობს, უკვე უახლოესი აქციებისთვის ემზადება. პარასკევს ხმამაღალი პროტესტი უკვე მთავრობის სახლის წინ გაისმება.